Rianis Stumar Sarmogidgend, Gia Huhashul, Saum și Dovisavat Nogia, Madloba. Gada se mașie monacile obistuis, Chuen Moismine, Tower Fragment, Mihail Saakashvili's Drevandeli Mimartuidan. Mă interesează, Chuen Ișe Paseba, Rogura Rikuit, ex-prezidentist Drevandeli Xaunil. Ișrom, ragaț, ragaț, asitkoda, meore turisti, nestradiho, me mai înspicroprom, am mis gamusula și Tower Xaunil, mai înspicro, prevenția, partia și ragața am itilo, bitilos, șemdgomi ganuitare, bisem, nu vicitro, murati, ko gagopili, azrebic, da, princip și erti, asocir de bode, erti azri, mastan, romelis damarțhda. Da, mă picrop, ai sunt tavori praza, tu când se ujet și gaisma, rom adgilzem, cop liderebi ucate se tapa seben, da, mati gade sa cuete, ho amit pactobrivat, pactobrivat, man, misa, cuane auto, im gamitare bas, vesec, tavazov da pirobiti bokeri. Asta rom, mă picrop, e supro, partiul lidzale bis, consolidații iskenda, ai am da pirispire bis, da pirispire bis, șecere bis, ke nicom imertuli, da, albat în tavori. Patnogia, patnogia, da, iz gadaçkotile berats ikna partiaši migebuli, es aris stori gadaçkotileba am shemtkhovashi, imitoro isini uketesat khedaven, anu Bokeria qavda mkhedvelobashi adgilze sheknul vitarebas da faktobrivat iribat, ara pirdapir. Moucoda, tavis mkhardam cerebs, anu radikaluri pozitsiis mkhardam cerebs, rom daemurchilon da gaitualisinon ai es partiuli gadaçkotileba. Tumtsa, manes ar gaaketa pirdapir, anu pirdapiri tekstit ar gaaketa, erti marti mizezis gamo rom mas ubeshi maints aks erti kva shenakhuli da saciro momentshi rogor chans Bokerias esuris. Amitom man ese ro vtkvat es gaaketa maksimalurat iseti formi რომ თან შედეგიც მიიღო, მაგრამ გარკვეულ სიტუაციაში საპრეტენზიოც დაეტოვებინა, ანუ რაღაცა ესეთი ირიბი ფორმით თქვა და არა პირდაპირ. Ai, როდესაც ის ამბობს, რომ ადგილზე მყოფი ლიდერების გადასაწყვეტია, როგორი მუშაობს მთავარი ოპოზიციური ძალა, ეს დათმობა, რომელიც გასაგებია, მისი სურვილი არ იყო, მაგრამ ახლა მას სხვა გზა არ აქვს, ის თქვენ თქვით, რომ ჯიბეში ქვას ინახავს ბოკერიასთვის, საინტერესო შედარება იყო. Მაინტერესებს დროებით, თქვენი აზრით, რა დროზე თვლის ის, რომ ეს ქვა შეიძლება გამოადგეს ზოგადად არა მარტო ბოკერიასთვის, არამედ ოცნებისთვისაც. Ai, რა პერსპექტივა შედავ საკუთარი თავისთვის ის ამ ქვეყანაში კიდევ. Nu, mi aram goniaru, es mascondes ragaț concretul idro, isaris politicosi, politicosi, holtuis, moment se lodeva, es moment se lodeva, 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 și să ne arciunem la tragați, ahali dinamica, ahali dramatismi, da, pot să zic argi moi dani, am istorie spune brivie, sa cartul lui Ico, nu, tumca, m-am chidevat la gamu, au linero, mi-au chidevat la excentrul lui Bisa, sigije, Bisa, ho, isari, sakma od pragmatului politicosi, m-am nicis, rodis da ihio sukan, magram, isis cargaticis, rodis șeutius, eha, concretul, at rodis mohteba, es beura mezie, da, m-am chidevat, m-am chidevat, cartul lui Ocne, bi șet stome mezie, da, m-am chidevat, da, rogor chans, cartul lui Ocne, bi șet stome bi, arda, și cargați ce vrem cu adevărat. Ai raz gulis mob, tam da sa treci, zustat mi-i dodarom cartul ăsta ne baze gada absolut. Ai sa constituție, sa sa martlos, tam și domari sa arceva smoi azreb toara am categoria. Zustat amas gulis mob,
Mă saltot, mi-am acționat rom, ai ținut țara, ești isterică, ai mai stând dacă și rebitru, sa Constituție, umbra o lesoba, autosevlat, mi-i cu uzurpația, unde are istoria. Și să dăm isat, mi-am tăiat, rode să-ți guac situația, rom, alternativa, guac naționalul, mă zdrobă, ho, romelic, chiton, are și mcne ulița la uplevis, uzurpația și tauis dros. Nu, is, democratie, is garanta, cempis, ho, și mcne, și arga mudgeba, democratie ului procesis. Radkma unda absoluturi umravleso zala upleba, sheidzleba gamoiqeno pozitivistvis, magram institutsiuri mekanizmebi rat sheidzleba bevri unda arsebobdes. Da, მე ზუსტად იმაზე ვსაუბრობდი წინა გადაცემებში და წინა გამოსვლებში, რომ თავისთავად ეს არ არის უბედურება, უბედურება გახდება თუ ხელისუფლება დაიწყებს ხვის ბოსტანში გადასვლას. Ანუ იმის მცდელობა თუ ექნება, რომ გააკონტროლოს ის ინსტიტუტები, რომელიც არ არის მის კომპეტენციაში. Nu, ჩვენ უკვე ვნახეთ კოლექტიური მურუსიძე როგორ გადაწვა, ესე რომ ვთქვათ, იმის მიშა სააკაშვილის საწოლიდან ქართული ოცნების საწოლში და დღეს იგივე საწოლში ვიხილეთ, სავარაუდოდ ვიხილეთ თავაძე, ხო, რომელიც თავის დროზე იყო ადეიშვილის მოადგილე. Ანუ ფაქტობრივად აი ის მთავარი პრობლემა, რომ რეჟიმის დამარცხება, კი ბატონო, ჩვენ ყველა ერთად ვიყავით და მე არ მქონდა ბოლო როლი იმ ბრძოლაში, ხო, ჩვენ რეჟიმი დავამარცხეთ, მაგრამ მაშინ რო ამბობდი, რომ რეჟიმის დამარცხება ეს არის მხოლოდ 10% ამოცანის, მთავარია სისტემის დამარცხება. Და დღეს ჩვენ ვაწყდებით რას, რომ სისტემა ფაქტობრივად დღევანდელმა ხელისუფლებამ დიდ წილად გადმოიბარა მიხეილ სააკაშვილისგან და ეს გადმობარების პროცესი გრძელდება. Figurantebiც იგივე არიან, მურუსიძე, გერგულიანი, თავაძე, ადეიშვილი, ხო, ანუ კიდე რამდენი დეპუტატები, რომლებმაც ცოცხების ფონზე ნაციონალური მოძრაობის სახელით იყარეს კენჭი, ეხა ქართული ოცნების დეპუტატები არიან, რომელი ერთი დავასახელო, ხო, ანუ სისტემა გადარჩა, სისტემამ განიცადა ტრანსფორმაცია, კარგად მოერგო ახალ პირობებს და დღევანდელ ხელისუფლებას რყვნის ეხა. Da, აი ეს თავაძის დანიშნა დღევანდელი, ხო, ეხა რას ნიშნავდა ეს ყველაფერი? Ჩვენ ნახეთ, რომ გასაგებია, რომ მეორე მხარეც იყო აბსოლუტურად პოლიტიკურად ანგაჟირებული, მაგრამ ჩვენ ნახეთ მთელი საკონსტიტუციო სასამართლოს სრული ფიასკო, სრული დისკრედიტაცია, დეგრადაცია, მოდით ესე ვთქვათ, წინა საარჩევნო პროცესში, ხო? Უფრო სწორედ, აი სხვადასხვა საქმეებთან დაკავშირებით, როდესაც ერთი მოსამართლე საავადმყოფოში იმალებოდა, რომ კენჭის ყრაზე არ მისულიყო და დაარჩენი მოსამართლეები კაცმა არ იცის, ვისგან რა დავალებებს იღებდნენ, ხო? Da, მათგან ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული წარმომადგენელი აირჩიეს დღეს საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარედ. Და ვერავინ ვერ დამაჯერებს მე, რომ ეს არ იყო მარტივად ერთი ხელისუფლებიდან მეორე ხელისუფლებაში გადაბარგება. Თორე ეხა თავაძე ეხა რომელი დამოუკიდებელი ფიგურა მყავს, ხო, ეხა არ თქვას ვინმე, რომ ხელისუფლების ხელი ამაში არ ურევია. Მე ავგულისხმობ, რა თქმა უნდა, იმ პაიკებს, რომლებიც დღეს გამოდიან და ამბობენ, რომ ხელისუფლება ნეიტრალურია და ჩვენ არაფერში არ ვერევით, ხო? Ისინი არ ერევიან, იმიტომ რომ ისინი თვითონ არაფერს არ წარმოადგენენ და არც იციან რაც ხდება. Მე ვლაპარაკობ რეალურ ხელისუფლებაზე და არა მაანა კობახიძეზე, რომელიც ჭკვიანი სახით გამოდის და საერთოდ ამ ქვეყნად არ არის და რაღაც კომენტარებს აკეთებს. Ჯერა, რომ მაანა კობახიძემ ეს არ იცის, იმიტომ რომ ის არ არის ხელისუფლებაში. Ეს არის ფასადი ხელისუფლების მოდიარაფერი. Ბატონო, სად წდება ასეთი საკითხების სოდნა? აი, სად წდება, ასე ვთქვათ, სად არის ზღვარი? Ვინ იცის თქვენი აზრით და ვინ არ იცის მსგავსი თემები? პრემიერ-მინისტრი არის თუ არა კატეგორიაში, რომელმაც იცის? Მე იმედი კიდევ ერთხელ, ნუ მე მინდა ერთი იმედი გამოთქვა, ხო? Ჯერ ცუდად არ არის საქმე, ხო? Არ არის საქმე იმდენად, რამდენადაც ხელისუფლება ეხა არის ჩამოყალიბების პროცესში. Ეს ამ ხელისუფლების შედარება დღევანდელი მდგომარეობით წინასთან, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. Როგორც სადა დედამიწაა, ბევრად უფრო ჰუმანურია, იგივე კვირიკაშვილი ახსენეთ, ხო? კვირიკაშვილი არის ძალიან პოზიტიური ადამიანი. Ეხა მთავარი საკითხი რა დგება? Ვინ არის კვირიკაშვილი? კვირიკაშვილია ხელისუფლება თუ სადღაც გვერდზე დგეს ეს ყველაფერი, ხო? Და კვირიკაშვილი უბრალოდ ფუთავს აი ამ ყველაფერს. Თუ ესეა, ეს არის ერთი ისტორია. Და თუ ის არის რეალური ხელისუფლება, მაშინ მე მაქვს დიდი იმედი იმისა, რომ ეს ყველაფერი არ დასრულდება ძალაუფლების უზურპაციით. Ჯერ იქამდე ძალიან შორია, ჩვენ
სამოქალაქო საზოგადოება, მედია, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ამ ქვეყანამ არ გაიმეოროს ის გზა, რა გზად ჩვენ გავიარეთ მიხეილ სააკაშვილის დროს, ხო? თორე ურჩხულთან ბრძოლაში ძალიან ადვილია ურჩხულად იქცე. Da, სხვის ბოსტანში სიარულს ხელისუფლებამ ჯობია რომ თავი გაანებოს, ეს ცუდად მთავრდება. Ჯერ კიდევ არის შემაკავებელი ინსტიტუტები, ეს არის პრეზიდენტის ინსტიტუტი, რომელიც ჩვენ დასაბედნიეროდ მყარად დგას ფექსზე და ის მაქსიმალურად შეეწინააღმდეგა, თუ რა შეეწინააღმდეგება, თუ რაიმე პროცესი დაიწყო, ხო? Ჯერ არ მინდა ესე დრამატულად შევხედო, ხო? შეიძლება ესე ცუდადაც არ არის საქმე, მაინც რაღაც პატარა შანსს ვიტოვებ, ხო? Ამის არის მედია, მედიაში ნახავთ რა მდგომარეობა განვითარდება, სამოქალაქო საზოგადოება, რა გზითი არა მიხაილ სააკაშვილმა. Მისი აბსოლუტური ძალაუფლება არ იყო პრობლემა. Პრობლემა გახდა, როდესაც მან დაიწყო სხვის ბოსტანში სეირნობა და გადათელვა. სასამართლო გამოიდო, ფეხქვეშ მოახდინა პოლიტიზირება ძალოვანი სისტემის, ფინანსები გამოიდო ფეხქვეშ, ბიზნესის კონტროლი დაიწყო, მედიის კონტროლი დაიწყო, იგივე იმედის თემა, ცნობილი, ხო? Და სამოქალაქო საზოგადოება გადაიყვანა კონფორმისტულ მდგომარეობაში. Mă ucicro pro, samokalaku sazugadoeba, prezidentsi institut, samokalaku sazugadoeba, media, da, ese ro vtkvat, kide rats darcha iseti, sadats khelisuflebas jer kheli uprosto kheli ar upaturebia, sakmarisi zala imisatvis, rom titun khelisufleba shevacherot. Anu gavagvizot da vachvenot rit mtavrdeba am kveqanashi es qvelaperi. Zalauflebis uzurpatsia mtavrdeba tsudat. Ai ის კაცი დღეს ვიცით დავიწყეთ ლაპარაკი, ხო, ამის პირდაპირი მაგალითია. Როგორც კი დაიწყო ძალაუფლების უზურპაცია, დაასრულა თავისი მოღვაწეობა. Ნებისმიერი უზურპატორი ესე დაამთავრებს ამ ქვეყანაში. Დიდი მადლობა, ჩვენ მაინც მოდით იმედი დავიტოვოთ, რომ ასე არ გართულდება პროცესები. იმედის შესახებ თქვენ საუბრობდით. Ყველას გვირჩევნია, რომ ამ მდგომარეობამდე არ მივიდეს არც ერთი ინსტიტუცია და პირდაპირ ეხება ეს მოქალაქეებსაც. Დიდი მადლობა, ბატონო გია, უნდა დაგემშვიდობოთ ჩვენი დრო ამოიწურა. Მადლობა საინტერესო მიმოხილვისთვის. Ექსპერტი გია ხუხაშვილი იყო ჩვენთან ხაზზე. Ჩვენ დღეს ამ დასრულებული შევხვდებით ხვალ 20 საათზე მაგალითად.